რა იყო ბიჭო? რა ხელებს იქნებ შენ? მე იქნებ ხელებსა. ო, ბუზე მიგერიებ, კაცო. რასა? ჯერ ბუს რა უნდა? როგორ თუ რა უნდა ეხლა ეგ გამოზამთრებული ბუზმა გამაიფრინა. ეთერაი ვიგერიებ, რა გინდა, გაწყობს ეგა? დედა ჩემს თავი დაანებე შენ. ხომ ხედავ რომ არ გადის. რამე მაიფიქრე ეგეთი რომ გაიბუტოს. აი დაუ. მოიფიქრე. რა მოგაქეგა რა? ვერ ხედავ რაც არის? მეორე რა თვინა ეგა, რო არა ვჭამ არ იცი მაგასა. როდის ვერ არასჭამ რო? ეთე, აი უთხარი, ჭამ მაგასა. რა ვიცი? შენ რა ხარო ნორმალური ხარ, ჭამ ეთქი მაგასა. მარო შვილო, ისე რო იცოდე, ეგ არ არის ჯანსაღის საკვები. მიდი, წადი და აი წითელი ის რო გაქვს წიწაკა მოხუფული მარაშია, ის წამოუღე, ის უყვარს მიხოსა. რა მიყვარს კაცო? კონსერვი, კონსერვი. წიწაკისა? ხო. მარაშია. ო, როგორ არა მიყვარს ეგ. გიყვარს? ო, მაშინ ჩაიბინი ამაიტანე და მე კიდე გახსნი. შენ არა რომ ამაიტანო მე ჯებიდან ამოვარდები? დიახა წამოვარდები. ამდენი რამე გამამზადე და დამიწუნა ბიჭმა. შენ კი გამამზადე ეგა, მე სულაც არ მინდოდა. შენ ვარ მაიკრო მაგიტო და როიჭა. არ გითხარი, მაიკელი 10 კილო თორე გეგეყრები მეთქი. რაც არ მაიკელი? ბიჭო, დამაცადე ჯერა 3 კილო მაქვს მოკლებული უკვე. რასო, ქარო, ეთერ, აი მაი რა აქვს მოკლებული ეხლა? რა ვიცი მე. შენ ახარო ენა მიხوارა, რა აქვს მოკლებული? არა, ვერ ვატყობ, ვერ არა, არა, აქ არა მოდი. რა დაუნახავები ხარ? რა დაიკელი თელავში რომ მეოთხე სკოლა იტან საბონში კია, იგრე ხარ მოფუნტუშებული. მაიტა მეთქი ახლა ბალი შეგაგიჟე. ცუდად არის. რა ცუდად არის ჩემი წინი მამეცი ხარ თორე მე. გუშინ არ გვიმუშავდა. რა არ გიმუშავია რა ეს იგონებ შენ. ხო, არ ვიგონებ, არა დაურეკე მოგელსა და გეტყვი. რა მოხდა? რა მოხდა? გეტყვი, ყველაფერს გეტყვი. ნა ეს ვინ არის ბიჭო ეს აფერისტი ეს პროფესიონალი თაღლითი ეს ბიჭო ეს რა გამიკეთე ბიჭო ეს შენ მე მიკეთებ ამას შენ გაიზვერა შენ მართლა ა სიურპრიზის გაკეთება მინდოდა პარმეს ვინაცვალე და ასე გამოვიდა. ლაპარაკი რა სიურპრიზის ბიჭო სამკოტად უნდა გექცია გოურობა ჩემი გარსამოღებული ფულებით თვალახვეული უნდა მეგეყვანი აქ და ასე როგორ ეს რა ასე უნდა გამხარებოდა. კი, მასე იყო ჩაფიქსირებული, მაგრამ როგორ მივხვდი შენ? მერე სად არის სიურპრიზი? სადაა დამაცადე? ა? დამადექი აქ ყველაზე რთულ დროს თავზე. ჰე! მიდი, გასტი. ჰე, მიდი. სად მივიდე? სად დაატრიალე ჩემიგან წამოღებული ფულები? ამავსე ხმავი ბარაკი დოლათით. აგავსებ ხო, მაგრამ შენ იმას უსმენ და იმას რას უსმენ კაცო, იმ პროფესორა თუ ჯანდაბა. არ იცი ამ მკითხავების ამბავი კაცო, რომ აგუქებენ რაღაცეებს? დააცადე ცოტა ხანი, მაცადე. უიმას დაურხევ მე მაგრად იმ პროფესორას. გაიგე, დარხეული შესაცოდავო შენ გაქვს შენ. დარხეული. ახლა იმ შემვალებს დაემატება კიდე მორალური ზიანის ანაზღაურების კომპენსაცია და ერთად მომართველ სულ ყველას. ხო არა? კი ბატონო. მაშინ მოვიფიქროთ რამე. მე მოვიფიქრო ბიჭო? ხო. შენ მოიფიქრე და გაარყი ეგ მოსრიალებული ტვინი ნაოჭერო არ გაგზებ. მე იძულებით ინვესტორი ვარ აქ. მერე არ მოვიფიქრე კაცო, ა? არ მოვიფიქრე? ამ ხელა მაღაზია რომ გავაკეთე. ზოგი შემოვა პროდუქტს იყიდის, ზოგი ხიკალს შეჭავს. დრო უნდა პარნერ ყველაფერს, დრო მაცადე კაცო. ლაპარაკი! დედი მაგარა! ბიჭო, ამას ამ კონსერვს სამ დღეში რომ ვადაგადის, ფასი მაინც დააკელი, ცოტა შენ დაგაკტა სინათლე თვალებში. მაგაზე რა მაქვს მოფიქრებული იცი? სამს თუ იყიდით თქო, ხო? ერთს ისე გაგატნევთ თქო, საჩუქრად თქო, აბა? ბიზნესია ეს. შენ გენაცვალე, ჩემი შორშორეტელი ბიზნესმენის ალღოიანი. მალადეს შენ ბიჭო, მალადეს. დამცინე ხო, დამცინე. ფუჭ! გლახად შემიც მას ხუციც. ვახ, კაცო, ჩემს საწოლზე რო ძინავს რა. ტელევიზორსაც ვერ ავთან, ხმაზე არ გაეღვიძოს. რა. ნუ რა წასულა სახლიდანა. წერილით დაუტოვებია. ხედავ შენა, გაბრაზებულზე აქ ნაწერი. მარცხენა ხელით აქ დაწერილი. თანაც რემს იწმენდამდა. პადრე ჯანსათრობდა. რა წერია ერთი? ვაჟ ბატონო ვარდო, ვაჟ ბატონო კოლა. შენი კარგი ხედავ შენა, თავიდანა პირველი თავის ძმა ახსენა. მამინასთან რაო? ვერაფერ ვერ ვკითხულობ ამიზე დავატირე. ბიჭო ვარდო. აი, რო. არადექი კაცო რა დროძილია დაგაგექცა. რაო? დაგეგექცა სახლიდანა. რაცა, ვიო? ო. დაგემექცა რა ექვია? მე დაგემექ შენ თუ ცოლი გაგექცა არაფერი ეგ ა? მეორე? როგორ არაფერია, მაგრამ რაღაცეები დაუწერი აქ, ვერ კი გავარჩიე. ექიმის კალიგრაფია აქ ამჯერისას. აბა შენ წაიკითხე მიდი. მე წავიკითხო ბიჭო რა არის? რა წერილი მინდა ეხლა მე რომელი ისაა? შექსპირი ვარ. ვაჟ ბატონო ვარდო. ვაჟ ბატონო კოლა. გენაცვალე და ორა. პირველი მე მახსენდა, დაინახე? დავინახე და ძალიან გამიხარდა. რაო? მამი დავითომ თუ რაო? ალბათ ხო. მამი და არა ვყავ ჩვენა კაცო. მაშინა მარინა იქნება. მარინა ვინ არის კაცო? მე რა ჩემი ფეხები ვიცი კაცო, ეგრე ვთქვი თორემ. მატილდა ხო არ არის? მატილდა არა, ლეონი კიდე. რავი, რა წერია, რა მინდაო. რა წერია? რა წერია და ვარდო, ჩემო ძმაო, რო გაიღვიძებ ყოლას რო ნახავ ეგრევე. სუფრა გაგეშალო თავისი ღვინითაო. თუ არა და ის თავის თუ ყველაფერიო, ეგე რა წერია? ეგრე თუ წერია, გავშლი, მაგრამ ბადრიჯანი არც ვახსენო, არა? ბადრიჯან მოგწები? კაი, მაშინ აპურ დავჭრი. მიდი. წაიღებს ხოლმე კაცო ეს ქალი რა. აი, ცანგა. მოეყე რა შესაქმე? ცუდად არის საქმე. რათა? კონკურენტი გამამიჩნდა. ვინ კონკურენტი? ქალო, ვინ არის? ქალია, ნამდვილია, ვინ არის? ქალი არა, კაცი. კაცი? აი, დედასა, საცოდო, კაცი მკითხავი? საითემი ექანები კახეთო, ვაგიდე დავატი. არ გაინტერესებს ვინ არის? ვინ არის? პროფესორა. აი, მაგის, კარგის. ვინ პროფესორი? აი, ეს ჩვენი გამოქნევებული. მაგაი თავი მართლა პროფესორი ხო არა ეგონია, ჰა? მე რა ვიცი რა გონია, მაგრამ ისე მკითხაობა მართლა იცის. ხო. მერე რა? მერე რა არ იცი შენ მოგელა? მე გამამიპიტრიშებს, ჩემ ადგილზე დასვამს და მთლიან ფულს თვითონ ჩაიჯიბავს შვილო, ხო? დედისა მაგათისა. რა ბიზნესის კანონი, აბა რას იცავ? მაიხედე შენ ეხლა რა გითხრა? ეხლა მიდი დეშვი, გაიგე, გაიცი. ნახე მოგელა, უთხარი მიხომ შამოგითვალა თქო. ჩემ ადგილზე პროფესორა არ დასვა, თორემა სადაც დაგზავ მიხო თქო, მიხვდი შენ თვითონა თქო. ამას კიდე ჩემ თავზე ვიდე. კარგი, მე კი წავალ, მაგრამ აბა ვნახოთ. მიდი კაცო, მე რო გეუნები, იგრე მაიქეთ შენ. კარგი, ხო. მიდი იქით არის კარები, როგორ აიჭრა ესეც. ემარო რაღაც მოიმდურე, ა? შაოვიდე მაინც აი კორჯიკსა. დედა მოვა, პროფესორა. მოელი რა, რაო. უნმა პატიო. ხელა, არა გამოვა ეგრე არაფერი. შენ ხო იცი ეხლა ხანდახან ზედმეტები მამდე ხოლმე, მაგრამ ჩემი გული ვარდი რო ხარ, ეგრეც არ შეიძლება, კაცო. აა უშავრა მეტი მამი ვარ, ხან ნაკლები, ხან რაღაცა, მაგრამ აი ჩემ გულში ხტიხარ შენ. ჩემი გალი იჯიტო. ეხლა როგორ აიც საქმე? იცი რო გაწყენი, მაგრამ უნდა შამერიკდე. აბა როგორ გამოვა, რამე თუ არ მაგძნობინე, რაღაცა თუ არ მითხარი. შენი დარიგებები მე სულ მახსოვს. შენ რო აი გიყვარვარ ძალიანა და რაღაცეებს რო მირჩევ ხოლმე. მე სულ ვითვალისწინებ, კაცო. იცი რომ ძალიან გატკინე გული, მაგრამ იქნება შემეხმიანო. რამე მაგრძნობინო აქედანა. კარგი, ხო. რა ხო? გაპატიე. ჯერ აიღა, შენ რომ ეძაღლო პაპა ჩემს ველაპარაკებოდი აქ. მე შენ აქ ნახე პაპა შენი ძეგლზე ჩამოკიდებული მაგრამ. კარგი, ჩემო ბაჯანო. ვიხუმრე შენ აგითხე. ჩემო ლამაზტანიანო, რა ადვილად იბუტები შენ ამბროდო, ხო არ დამიბერდი რა ვქნა. და რა გაისუქნიო, ეხლა დაიბერდიო. რა არის ეხლა ვერ გავიგე. კაცო, შენ რომ მიყვარხარ იგრე ხო იცი არ მიყვარ ბარე ორი. ეგ ორი ვიღა. როგორ ეთო ჩვენი კაცო. და მეორე? მეორე კიდე რა ეგ დედა შენი. ვიდი ერთი გამემზადე რამე შენი უნდა და შეგირა ძოლი შენა. შეგირა და აი ზო გამამაგლი ჯაღი. ია რა უნდა ზალა და უგრო. იხვე და. ბიჭო, მომისმინე შენ. მაქსი რანუშა, ჩვენ სირები ხო არ გონი ვართ, აქ არა რო დაგყარა გაზის ბალონებებით, ა? ასე ზამია შენ ვერ გეისტუმრებ, ჩემ ვალს რაღაცა უნდა ვქნათ. მართლაც ამბობ შენ პალმე. მეც მაგის ეჭვი მაქვს კაცო. მე მგონი რომ ცოტა გამიჭირდება მაგის გასტუმრება ეხლა და ტყუილი არ მინდა განოდინო. ხო და წადი ეხლა შენ გზაზე პალმეს ვენაცვალი, ა? შენ ბიჭო, ამას ახლა შენ მომისმინე ბიჭო, დაშლილებში შაგაბარი ვიცოდე, მაგ ფულს მაინც ამევიღებ. იყავი მაშინ. ბიჭო, მომისმინე აგე. რამე ვიფიქრე ახლა, მაქსი რანუშას მაგიბრად, ეს პროფესორა ხო არ მევიყვანოთ და მაგი ხო არ ვამკითხავოთ აქან, ა? პროფესორა? ხო. თვითონ რა კაი აზრია, ჰა? პალმე შეგენაცვალე. კაი აზრია ნამეტადი კი? თან მიხოც აღარ მიყოლება წელში კაცო, ხო? ვინ მიხო? მიხო რა სულაში? მიხო თქვი ახლა მე? მიხო კი არა კაცო, ის ხო თქო, ის ხო თქო აღარ მეყოლება თქო წილში ის. კაი აზრია, ნიჭიერი კაცი ხარ შენ პროფესორას მოვიყვან, იმას ცოტას ვიცო და ჩვენ მეტი დაგვრჩება. უნიჭიერესი ხარ შენ პარმენ, უნიჭიერესი. ნუ მეტენები ერთი ტყუილა ბიჭო. მაინც არ გაპატიებ მაგ ბალს, იცოდე, მიდი დაურეკა დროზე, რომ ამშტერები ხარ, ელოაშ და მოუთხასავ. ახლები დაურეკა. საქმე წერია პროფესორა. ჰალო. გამარჯობა პროფესორა. როგორ ახარ წიე, როგორ? ბიჭო შეთან მე აუცილებელი საქმე მაქვს და მოდი შაბოში. არა ბიჭო, ეს კონფიდენციალისტური საქმეა, აბა. მოდი ხო. მოდი გელოდები. მალე მოდი იცოდე, მალე. მომალე. გამარჯობა ქალბატონო ეთერი. გამარჯობათ ქალბატონო პატივცემულო ეთერი. გაგიმარჯოს. შედი შიგნითა, საქმე მაქვს შენთანა. აიმე. მიდი. ესა, აქა, ჩადგმით არის, როდის უნდა წავიდეს? ეს კიდე კაი ხანი არ წავა ქალბატონო ეთერი. ამას სანამ ვალების ბლოკაპიკს არ გადაუხდი, ხო? მანამდე ფეხს არ მოიცვის ეს აქედან, აბა. ასეთია ეს. შენი წილიდან გადაუხდი მაგასა. რა არ იცი ქალბატონო ეთერი. კი მერიდება ამის თქმა, მაგრამ ცოტა ხანი უნდა გავაჩეროთ კაცო ეს კითხავების ბიზნესი. ხომ ხედავ ჩავარდა კაცო. ხო და დავაცადოთ ცოტა ხანი. თუ მოთხოვნა იქნება, მერე ისევ დავიწყოთ კაცო. კი. რას ამბობ ბიჭო? ვერ ატყობ რო წყვეტა. ჩვენ ვერ ჩავჭექით თორემა. არა, შენა ეკონომიკის არაფერი არ გაგეგება. ან ეს მაღაზია როგორ გახსენი ნეტა? ხო და ჩვენ რო ვერ ჩავჯექით, მე მინდა იქ საფრთხეები ავირიდოთ კაცო, აბა. დავაცადოთ ცოტა ხანი 1 2 3 4 5 წელიწადი და განვაახლოთ მერე ისე. რამდენიო? წელი ვთქვი? თვე. შენ რაღაცას აჩმახები იცოდე და ხო იცი რომ ჩემთანა შენა ხუმრობა არ გაგივა. ბიჭო, საძანი შენ ბიჭო, მომისმინე დოურეგე ის პროფესორა თუ ვიღაცა, ბიჭო, ამევიდეს და დეიწყოს ემკითხაობა, კაცო. და იმ სირანუშასაც დოურეგე კიდე უთხარი ტყუილა არ ამევიდეს იყოს თავისთვის სახლში პენსია იმყოფინე, შეგაიქაბო თქო უთხარი და შენ ოჯახაშენებულო თქვა. რაო? არაფერი. ხუმრობს ქალბატონო ეთერი, ხუმრობს. ეგრეც ვიცოდი. აი მოხაშულს გიცნობ შენა. დაიცადე. ვაიმე იგრე დღეში უნდა ჩაგაგდო. შენ ხო არ იცი არა? მე ამის გადაკეთება მინდოდა თამე. დამძადით ქალბატონო ეთერი, აგერ დამძადით. ბიჭო, ეს ქალბატონი რატო ნერვიულობს? სირანუშას პროდიუსერია, თუ ვინ არის, ბიჭო? იქ ქალბატონი ეთერი ხომ? პირადი ეიჩარია კაცო სირანუშასი, პირადი, კი. დეგდე ხლა აქა. დეგდე მეთქი რო გეუბნები. მე თქვენ გაჩვენებთ ეხლა. აი ეხლა კარგად მომისმინეთ ორივემა. რა ყველი მოიტანა ზინას გოგომა. მაგარი ყველი არა, ჭინტი. ბიჭო. გარიცკა. აჰა, მოიდი ეგრედაც მადამ აქ დაკარგული ახლა. ადამ სანდაძე რო ამას იტყვის კაცი რა. ამან გადააჩინა ბიჭო მსოფლიო. ბეცო, ეგ ლობიოზეა ნათქვამი, ლობიოზე. ო, პარკი ლობიოს აჯამ სანდალზე. ვახმე, აჯამ სანდალ რო უყურებ რა. რა თვითონ აი კაკა არ ძალიყო არა ვარ. მაინც რამე დამალეინე, სადღაც დამალამდა შენი ცოლი. რა დამალამდა რა. რომ მეუბნება არ დალიო არა უსვამდა, უჯერებ. აი მე შენ უჯერებ, მე ხო აქ ვარ, მე ხო არ უჯერებ, ო და მოძებნე სადღაც ექნება. ვაჰ ბიჭო. მე რო ნანულა ვიყო, სად დავმალავდი სასმელს, ჰა? აქ ექნება. არა. აქა? არც აქ არ არის ბიჭო. იქნება საერთოდ არა გვაქვს, ჰა? მე მასწავლი ეხლა ჩემ დას აკაცო. პაპა ჩემს სულ მალავდა ხოლმე ეგ სასმელი. ხო და ვარიანტი არა, იგეთი წუწკი არა. ექნება მაგაი დამალული, აბა განჯინაში ნახე, აბა ერთ. სადა გავს? ეგეა ეგ სადღაც სერვანტში. აქ არა. მიდი. აჰა. ეგეთი. ხო გითხარ, მე მასწავლე კაცო. რაღაცა კაი ჩანს, ხო იცი შენ? მიდი თავარია დაგვაცრო შამპუნი არ ეყვე რაღაცა. მიდი კაცო, მაგაი ეძებ. არა, ყია თუ კონიაკია ნეტა. დასუნი აბა. ისა? კაი სუნი აქვს? მოგია? უცნაური ბიჭო. ამა დაასხი. მოიცა. ამა გასინჯე შენ. მიდი. მოიცადე. აჰა. ო, ბროლები კი გამააწყე შენ. აბა, მაგრად ვიყოთ. მიდი აბა. რა არის, ჰა? აგვემარჯოს, ჰა? ეგ არის რა. დაკრამერცა კიდე. რანერია რა არის ესო? რავი, ჰა. იო, დავისხე, აბა მიდი, გონი წაიღო. ო, ეს რა არის? ენა როგორ მოჭრილი კუნძი იგრე მიგდია პირში დედა მოვა. რა არის ეს, აბა რა დამალეინე, შენ ხო არ აცდენ, ჰა? მე რა დაგალეინე კაცო, შენ არ მითხარი დალევა მინდაო. ბიჭო, რაღაცა მეც ვერ ვარ კარგად ცაუბურ მეხვევა. ბოლოს ასე მაშინ ვიყავი, მამა ჩემ რო გამარჯვები პარკში დავრჩი კარუსელაზე ჩართულზე. ვა, კაცო, მოდი, მე მგონი რაღაცა ხდება, ბიჭო. ვაიმე დედა გააშორე. აი და ექიმ დაუძახე, ბიჭო, აი აქ არ დავიხოსტე ლაღი ერმები ვითა. ბიჭო, რაღაცა წითქა. სადგა ექიმი აქ სპირტმა მოწამლა ეგა. რას ამბობ, კაცო? ო, რაღაცა ბიჭო, მე მგონი რომ მაშტერებს რაღაცა თვალებში მაელმებს, ა? ბიჭო, მე მხედა ამ. შენ როგორ ვერ აქხედავ, კაცო? ზესა? ზესაც ავხედავ, რა შუაშია? ნუ გეშინია ხატია. ხატია ვინ არის, ბიჭო? ჰა? აი მე? რა ვარ ბიჭო? მე მგონი ეს რაღაცა ბიჭო, მომიხედე ეგეთ. ეხლა ამაი რომ მივყვეთ არ შეიძლება წაგვიღო ეგ ესმის. ადე ხალხში გავიდეთ ეხლა წამო აბა. ხო, წამო აბა. ეს რა დამალე ინე, შენ ჩემ ისა. ამ კიდე ხელი ბიჭო. ნუ გეჩინია ბიჭო, ადე რა იყო? წამო ხალხში გავიდეთ, წამო რამე არ დაგვემართა, კაცო, მოდი. ბიჭო, მიდი. ბიჭო, ეს რა ხო შენი ყველაფერი ეს რა არის, კაცო. მოგელ. ხო. აი ეს შენი საქციელი ეხლა სწორია, ჰა? აი რატომ მოგყავს ახალი მკითხავი? ის რა ცუდი იყო? ფულს არ აკეთებდა, ჰა? ბიჭო, ხალბატონო ეთერ, ბიჭო, გამოჩნდა აგერ უფრო ეფათ. უკეთესი რა, რატო უხადოთ ამ ხელა დახა იმას, კაცო? თან ისა რა ქვია, ნახევარჯერ არ დადის ის კაცო. რა უნდა ამასა? ჩვენ საქმეშია მოგელა, ამიხსენი პარმენას რა საქმე აქვს? ჩემი მეწილია ეს. მე ვალე ბიჭო. რა უნდა ქალბატონო ეთერი? მარტო მე ვეღარ ვწყვიტავ აქ საკითხებს, აბა? ესე იგი, უკაცრავად ერთი წუთით ქალბატონო ეთერი, ეს სირამუშა თქვენს გაძლევდა წილს თუ? წილს არა, მთლიანსა. მოკლეთა, აი ეს პროფესორი აქ არ დავინახო. და აი ესეთი ხაია თქვენ აღარ გაგივათ. პირველ რიგში უნდა იყოთ კაცები და მერე კიდევ ბიზნესმენები. რა ვქნათ რომ დაურეკეთ ქალბატონო ეთერი იმ პატიოსან კაცს? მაგას მე მივხედავ. დიდება შენ და საკვირველებო ბიჭო. შეხედე ეს მართლა კალტუნი ხო არ არის ბიჭო, წუთი წომზე არ მევიდა, შეხედე. აბა გამარჯობა ხალხოთ. გამარჯობა. პროფესორა, არ დაგინახო აქა. აი ეგ დაჯდე და ხალხი მიიღო და უმკითხაო, გაიგე? ეხლავე წადი აქედანა. მეტი საქმე არა მაქვს რა, მაგის თვინამცალია სულა. მარგანეცის ბიზნესსა, ბიტკოინებსა და ორი ფეხბურთი გუნდ მივატოვებ მკითხაობის გამო. სადა მცალია მაგი თვინა? რაო ბიჭო, რეების შემოთვალა ამან? ზე ვიცი მე. ხო და ძალიანაც კარგი, მიბრძანდი. დაიცა ეთერა და იცი, სად უნდა მივბრძანდე კაცო, მარილი მაქვს საყიდელი. თანა ბიჭებმა საქმე გვაქვო. საქმე აღარ აქვთ. აიღე მარილი და წადი. ბიჭო, გედებერია კაცი შუაზე, ბიჭო, ეგი როდის დავნიშნე ჩვენ მენეჯერად გამაგები ერთი პალაჟენიას რო გვიღენებს, ა? კარგი ხალხო, ნუ იჩხუბებთ. ეთერა და იმ კითხავზე ნუ იდარდებ. საქმე თუ იცის, არ დაიკარგება. ჩახედვით კიდე მე ჩაგიხედამ. რა ჩამიხედავ შენ აფერისტი ხარ? ჩემი აფერისტობა არ ათქმულა ჯერა. მოგე, გენაცვალი ორი ყავა. ამინუჩი. პარმენ. დაადგი ჩაიდანი მიდი. ვაი არ გედგინა არაფერი, მე დავადგა ჩაიდანს კი არა გუბოს ქვას დაგადგა ბაღლა შენ. შადი ბიჭო პირდაპირ. შეიძლება მარო შენი ჭირიმე რა. აი სულათავა. შენი ჭირიმე მოდი ბიჭო. აი მე. რაღაცა არამართებული დავლიეთ გესმის და ვერა ვართ კარგად. შენ უნდა გვიშველო მარო რა. ოღონდ მე მიშველე ჯერ პირველი. აი მე რა არის ბიჭო, რა დალიეთ, რა ცეცხლი დაილიეთ ეგეთ. ნანულაცა გენაცვალე რაღაცა მქონდა შენახული, არაყი გვეგონა და ის დავლია და გონი რაღაცა სხვა იყო. მადრიჯნის მარი იქნებოდა ეგ. ხო, აბა ყურძენი თქვენ არა გაქვთ და ეხლა რისაც გააკეთებთ. მაგიტო მოგვიწონა კაცო, მაგიდე დავადიე რა. აი შენი რა. მარო, ხო არ მოგვდებით ჰა? მოგვდებით, მაგრამ მოგივათ, მაგრამ ეგ მოკლავთ ნანულა ეგ არ ვიცი. მაგრამ აბა რა გიშველოთ ეხლა მე რო არ ვიცი? ეთერა რო დაურეკო დამორეცვა გაგვიკეთოს. ბიჭო, მაგდენი თუ იცი აქ რაღაც მოსდიოდი. წადით და ამორეცხეთ ერთმანეთს. მაიცა, იცი რა გამიგონია რომ რამაც მოკლა იგივემ გადაგარჩინოო, გაიგე და ისევ ანაყი ხო არა ძუძგოთ იგივემ გაატანინოი. ხო, მეც ამ აქ წაკითხული ეგა, ხო. რაო ბიჭო? რა გაქვს? წაკითხული, ხო. შენ მაისმე შენ. შენ ხელში წიგნი არასოდეს დავინახე. იდი. სად წაიკითხე ერთი ძალიან მაინტერესებს. რა, კალენდრი უკანა მხარეს ხო აწერია ხოლმე რაღაცები და მანდა ალბათ. მაიცა ბიჭო ერთი წუთი მაიცა მარო რა, შენი ჭირიმე რაღაცა დაგვალეინი არაყი და იქნება გადავრჩე, თუ გადავრჩით, თუ არა გადავრჩით ეგ. და თქვენ არ გადარჩით მოკლედ რა, თქვენ არ გადარჩით. აი შენ გენაცვალე. ო, სულაცავა. იქნება გაჭრაი. ო, ეტყობა მოკეიფე კაცის თოლი რო არა. აგაშენოს ღმერთმა აგაშენოს. მოდი ბიჭო შენ ეპატრიჯინეო შენ კი. ხედა ამ შენა. შენ ქმარსა გოგიასა, სანამ შენ ჩაგირთავდა საცოლე ყოლია, ეგრეა? მოგელ, პარმე, რას დამდგარ ხართ? რა იყო? ხო იცით რომ უცხო არ უნდა ესწრებოდეს მკითხაობასა. მერე ჩვენ უცხოები ვართ კალბატონო ეთერი? პარმე, წამოდი და გავიდეთ ჩვენ აგერ საწყობში შევიდეთ. ბიჭო, ყველაზე საინტერესო ადგილას გამომიშვეს ბიჭო რა. შენი ბრალია ყველაფერი. დაუშვათ ეგრეა, მერე? მერე ის გოგო შაგიშინებია, ჩაიხედე როგორი შაშინებული თვალები აქვს საწყალსა. მე რა შემიშინებია, თვითონ შეეშინდა. მერე სკოლის დირექტორის ბიჭს რო შეაყვარე თავი. გააგრძელე. ის დირექტორის ბიჭი ძალი დააქორწინეს სხვაზე და მე მერე გოგიაი დაადგი თვალი, მაშინ უკვე ატეკის უფროსი იყო. წარსული კარგად მითხარი და აი წინ რა მელოდება, რატო არ მეუბნები მაგას, აბა? მიდი. რა ვიცი, ეგენი ბაბოჩემა მომიყვა. ვინ ბაბოშენმა? ზინამა. უიმე, შენ კი ამოწყდი აღა, შენი ბაბოშენისა და შენ აფერისტო შენ აჰა? რას გემით კალბატონო ეთერი? ჭუჭეს მიტეხავთ კაცო? გეიღე რეგე გოგო კაპუსტო. რატო ტეხ? მე ჰალო. ვა. მიხო. ბიჭო. კოლია. შენ სამათ არ ხედა, აი ბოცა თუ მე მეჩვენება, მარტო ბიჭო. მე ვაფშე დამიჯდა ეტყობა თორემა. თანა ქუსლებზე მცივა ბიჭო, ვერა ვარ კარგად. ხო, ვერა ვარ კაცო, ვერა ვარ, რა დამალეინე მეჩვენე ყველაფერი რა. შენმა დამა რას დატოვა ის და გალეინე ბიჭო. აღარ აღარ ვიცი კაცო, აბა როგორ ახართ ბიჭებო? არა, მარო გენაცვალე. კარგად ვარ ჩვენ, კარგად ვარ. ხო, ნამდვილად კარგად ახართ? რა თქმა მიწიეს კამი მე შენი სიყოლავ. ვინ არის კაცო ესა? კარგად ვარ, კარგად ვარ, გენაცვალე. მე უბრალოდ რომ მომახსენე. მე მართლა კარგათა. ხო, ადექით. წადი შეეთრიე შიგნით დადექით კაცო. მიდი ადექი და ისა მე კიდე მანამდე მოვნახავ ვინმე. წამოდი. ვის ვენახავ, მარო შენ ცოლი შერთვანყვარი მიპი. იმე! ცოლის არა კიდე ქმრისა. წამოდი ბიჭო, წამოდი გამეიტი. წამო მაგის ყველაფერი მარო მე ცალკე დამაწვინე. მაგანა ღამე სიარული იცის ფეხი არ დამადგა სახეზე. იმე! წამოდი ბიჭო, წამოდი. აი მე ვოი, რომელი ხართ მადამ, არო? ჯო? სად არიან ეს ჩემი სიბისი? ბიჭო, ე ჩემი სიდეტრი სადაა, ჰა? ჯო, რა ხდება, სხვის სახლში ხო არ მოედი, მამა? რა ხრინოა, ჯო? ვიღაცას არ მე ეხლა ყაყიმა. ბიჭო! ოი! თქვენ აქ რა გინდა, ჯო, მარო სადაა? რაცა, მიხო, როგორ ხარო? რა მოეღე აბა? ყველაფერი გეფიცები მიხო, მარო აქ არა ყოფილა. მარტო ჩვენ ვიყავით. არა, ბიჭო, რა იყო? განა რამე ის კი არა, კაცო, რა იყო, კაცო, რა მოგივიდა? არაფერი იგრე, რაღაცა დაგვალეინა და. რა თქვენი ყანაყი სადაელიეთ, ბიჭო? რა, შენ მოგვიყვანა და დაგვალეინა მარომა. მე რა უქენით მაროს, ა ბიჭო? ჩვენ რა უქენით, კაცო, თვითონ იმას ვიქნა, რა ქვია. არაფერი, კაცო, უბრალოდ ისაქნა რა. რა, ბიჭო, რა იმას ისაიქნა, რა?